გამარჯობა მეგობრებო, ხარ მოგწერება, კარგი ხარ. ცოტა ხმამაღლა თქვი. გამარჯობათ. სიონის 8 ნომერში ვარ თბილისში. აქ არის კონტაქტური მუზეუმი. ძალიან ბევრი რამეა ბატონო ვანო დამბლა აჩვენე, ესენი არის. ზოგი ნამდვილი, ზოგი მერეა გაკეთებული, მაგრამ ძირითადად არის ორიგინალური იარაღი, შეგიძლიათ ჩამოხვიდეთ, ხელი მოკიდოთ, ლექცია მოისმინოთ იარაღზე, თუ რამე არ იცით, კითხვები დაუსვათ. ბატონ დავით ნასარიძეს, ამ მუზეუმის მეპატრონეს, მოამაგეს და ამადგარს, თუ ამაგდარს, აი ეგრე ვიტყვი. აი მოგვცა საშუალება, რომ ჩვენ აქ რაღაცები გადავიღოთ ბატონო დავით. ეხლა მე შენ გელაპარაკებ და თქვენც არხს იარაღი განხილვა ქვია და იარაღი არ არის მარტო თანამედროვე იარაღი, იმიტომ რომ დენთი მოიგონეს და დენთის გამოყენება წავიდა ინტენსიურად იქ თოფები და ხირიმები 200 ან 250 300 წლის წინ მანამდე კაცობრიობა ომობდა სხვადასხვა ჯოხებით, გალესილი რკინებით და ასე შემდეგ. რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ეხლა მოდი ბატონო დავით, ომებზე იცი რამე თვითონ ბრძოლის ხერხებზე? რავი, ჯერჯერობით არ ვსწავლიათ სკოლაში. სკოლაში.